ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Sozar Subari დღეს დევნილთა ახალ დასახლებას სტუმრობდა. Პრეზიდენტს ახალი მთავრობის წარსადგენად ერთკვირიანი ვადა აქვს. Radio Athinati საინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას დღის მთავარ ამბებს 17 საათზე თიეშონია გაგაცნოთ. Ზუგდიდში თაბუკაშვილის ქუჩაზე დევნილებისთვის ახალ აშენებულ კორპუს საქართველოს ტოლთა მინისტრი Sozar Subari სტუმრობდა მისთან ერთად ასევე იმყოფებოდნენ გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პროექტების მენეჯერი კრისტოფ იზენმანი, გერმანიის საელჩოს ეკონომიკური ატაშე კატარინა ბერკონი, საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლები და დევნილთა ministris muadgilebi advenilobs binebis migeba miulotsas da tsarmatabebi usurves zalyan didi sikharulia dges 320 ojekhistvis 320 ojekhi romlats miigo martats umaglesi kharitskhis binebi germanis tavrobis dakhmarabit am 320 ojekhis gardaris uamavi devnili romelis dghemdelodeba tavis binas tkva dges Sozar Subarma manamde Sozar Subaris stumrebtan ertat saishi sanatoriumis qopili shenobashi imqopeboda sats devnilabi akhal satskhrobal sakhlebshi gadasvamde umdzimes pirobebs ცხოვრობდნენ. Ზუგდიდში თაბუკაშვილის ქუჩაზე ახალდაშენებულ დევნილთა კორპუსებთან ტოლთა მინისტრის სტუმრობის პარალელურად საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები მინისტრთან შეხვედრას ითხოვდნენ. ისინი სამართალდამცავებმა კორპუსების ეზოში არ შეუშვეს. უკმაყოფილო დევნილებს ტოლთა მინისტრი Sozar Subari არ შეხვედრია, თუმცა მინისტრის წარმომადგენელმა აქციის მონაწილეებს უთხრა, რომ დევნილთა სამართალო შენობაში 5 საათის შემდეგ მინისტრის მოადგილეები მათ მიიღებდა და თითოეულ მათგანს გაესაუბრებოდა, რამაც აქციის მონაწილეების უკმაყოფილება გამოიწვია. თავისუფალი დემოკრატების ლიდერის ირაკლი ალასანიას შეფასებით, რომელიც მან დღეს დილით ანაკლიაში გააკეთა, ქვეყანაში ეკონომიკური კუთხით შექმნილი მდგომარეობიდან ერთადერთი სწორი გამოსავალი მთავრობის გადადგომაა. ალასანია დე-ფაქტო პრემიერს უჩვევს, რაც შეიძლება დროულად მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ორი დღე ანაკლიაში იმყოფება, მისი თქმით მთავრობამ საკუთარი რესურსი მთლიანად ამოტურა, ხოლო მოსახლეობა ვერ ხედავს გუნდს ხელისუფლებაში, რომელსაც ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა შეუძლია. ალასანია იმასაც ამბობს, რომ საქართველოს თავრობის მიმართ დობა უცხოელმა ინვესტორებმა დაკარგეს. მისივე შეფასებით, არსებულ პირობებში, როცა მთავრობა ლარის დაჭერას ვერ ახერხებს, ენერგოტარიფების გაზრდა არის გარდაუვალი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პრეზიდენტს და პარლამენტს თხოვნით მიმართავს, მთავრობისთვის დობის გამოცხადება მაქსიმალურად დაჩქარებულ ვადებში მოხდეს, როგორც ღარიბაშვილმა დღევანდელ ბრიფინგზე თქვა. უახლოეს პერიოდის განმავლობაში დაგეგმილია უმნიშვნელოვანესი ღონისძიებები, მათ შორის IBRD-ის შეხვედრა თბილისში, აღმოსავლეთ პარტნიორობის რიგის სამიტი და არაერთი ვიზიტი. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით მთავრობას პარლამენტისგან ხელახალი დობის მიღება მისი თავდაპირველი შემადგენლობის 1/3-ით შეცვლის შემთხვევაში სჭირდება. მისთა კაბინეტი პრემიერ-მინისტრის ჩათვლით 20 წევრით არის წარმოდგენილი, რაც იმას ნიშნავს, რომ პრემიერს ჰქონდა შესაძლებლობა მთავრობაში 6 მინისტრის საკუთარი გადაწყვეტილებით შეეცვალა. მეშვიდე მინისტრის ცვლილებების შემთხვევაში კი კაბინეტი იშლება და მისი ნდობის საკითხი პარლამენტში დგება. ლევან ყიფიანი მთავრობიდან წასული მეშვიდე მინისტრი გახლავთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ამ თემასთან დაკავშირებით დღეს 15 საათზე ბრიფინგი გამართა. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა, პარტიის წევრი ბეჟან გუნავა და რეფორმატორების ლიდერი ირაკლი ღლონტი დააკავეს. ისინი ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზრთან აიყვანეს, სადაც აქციას მართავენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ ისინი ადმინისტრაციული სამართალდამღველთა კოდექსის 166 და 173 მუხლის საფუძველზე არიან დაკავებულები. აღნიშნული მუხლები წვლილმანხულინობას და პოლიციელებისთვის წინააღმდეგობის გაწევას გულისხმობს. კომენდანტის საათის ამოქმედებიდან ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ბალტიმორში პოლიციელებმა 10 ადამიანი დააკავეს, საცხადებს ქალაქის პოლიციის კომისარი ენტონი ბატსი. ბალტიმორში დემონსტრაციები არეულობაში გადაიზარდა, აქტივისტებმა დააზიანეს ინფრასტრუქტურა და პოლიციას დაუპირისპირდნენ. კომენდანტის საათის რეჟიმის უზრუნველსაყოფად, რომელიც დილის 10 საათიდან საღამო 17 საათამდე მოქმედებს, პოლიციამ 19 გაზიც გამოიყენა. და ბოლოს, ხვალ აჭარის წარმატებული ბიზნესმენები გამოვლინდებიან. აჭარის სავაჭრო სამწლო პალატის ინფორმაციით, ხვალ 14 საათზე სასტუმროს შერატონ ბათუმში აჭარის რეგიონში მოქმედი წარმატებული ბიზნეს სუბიექტების დაჯილდოების ცერემონია გამართება. პალატის ცნობით მსგავსი ღონისძიება ყოველწლიურად ტარდება. დაჯილდოების ცერემონიის მთავარი მიზანია ბიზნესის წახალისება, სტიმულირების მიცემა, წარმატებული ბიზნესმენების წარმოჩენა და ხელისუფლების და ბიზნეს სამყაროს ურთიერთანადგომის პიარი. ეს თავარი ამბები 17 საათზე რადიო თინათის პირდაპირ ეთერში თიე შონიამ გაგაცანით, მე აქვე დაგემშვიდობებით ნახვამდის.